მოკლული ბიზნესმენის ბესიკ ხარძიანის მეგობარი, უშიშროების ყოფილი მინისტრი ირაკლი ბათიაშვილი საქართველოში ტერორისტული აქტების ტალღის შესაძლო დაწყებაზე საუბრობს. როგორც მან განმარტა, ხარძიანის მკვლელობა ბიზნეს გარჩევამდე არ უნდა იქნეს დაყვანილი და მისი მკვლელობის მიზეზი სიება მხოლოდ ამ კუთხით არ უნდა მოხდეს. ბათიაშვილი ეჭვობს, რომ ხარძიანის და ვაზაგაშვილის მკვლელობები შესაძლოა ქვეყანაში დესტაბილიზაციის დაწყებისა და პანიკის დათესვის მიზნით განხორციელდეს. უშიშროების ყოფილი მინისტრი ხელისუფლებას ტერორისტული აქტების წინააღმდეგ პრევენციული ზომების გატარებისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ბათიაშვილი არ გამორიცხავს, რომ ამ გახმაურებულ მკვლელობებს შემდგომი მსხვერპლი მოხვეს. ცოტა ხნის წინ ვაზაგაშვილი უკნეს. ესე არა? ვაზაგაშვილთან რამე ბიზნეს დავაკონდა ვინმე ეს? ეხლა ხვალ იცით რა, აშკარად სიმპტომი არის იმის, რომ დაიწყო რაღაც ტალღა ტერორისტული აქტების. ეჭვი მრჩება, რომ ეს არის სიმპტომი რაღაც პროცესის დაწყების, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში აშკარად, ეს არ არის უბრალოდ ანგარიშ წორება ვიღაცეებთან, მიზნად ისახავს სერიოზულ დესტაბილიზაციას, ერთი, და პირდაპირ დისკრედიტაციას ამ ხელისუფლების.